Хмаури парламентис дгевандел схдомазе националури моздраобиса да мартвали гундис წევრებს შორის სიტყვერებდა ფიზიკური დაპირისპირებაში გადაიზარდა. Საკანონმდებლო ორგანოში ვითარება მანდატურების ჩარევის შემდეგ განიმუხტა. დაპირისპირების მიზეზი კი ნაციონალური მოძრაობის წევრის გიორგი ბარამიძის განცხადება გახდა. დეტალები ნახეთ ანა ბროლაძის, თორნიკე ხურციძის და ირაკლი აკობიას რეპორტაჟში. Парламент Чиморги да переспиревис мезезис хтомазе Георги Барамидзис განცხადება გახდა. Национальный მოძრაობის წევრი ფარული ვიდეო მასალების გავრცელებას გამოეხმაურა, რამაც მართველი გუნდის წევრების ომარ ნიშნიანიძისა და კარლო კოპალიანის აღშფოთება გამოიწვია. ხმამაღალი რეპლიკების შემდეგ თანაგუნდელი მიხეილ მაჭავარიანმა დაიცვა. ოპონენტებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება ფიზიკურ შეხლა-შემოხლაში გადაიზარდა. კარლო კოპალიანმა მიხეილ მაჭავარიანს მიკროფონი ესროლა. Зогерт депутати картули офицебитан ვერ გაიზარდა და პარლამენტი მას მაინც გონია რომ ადგილია ყველის სამუყურების და შეურაცხყოფის მიგონების. როდესაც უზნეო ადამიანი ზნობას გასავლის და მორალის არქონე ადამიანები მორალს კი კითხავენ, ესა თქო უნდა გამაგიზიანებელია. Парламентის დღევანდელი სხდომა სწორედ გიორგი ბარამიძის განცხადებით დაიწყო. ოპონენტს უმრავლესობის წევრებმა ტრიბუნიდან მოუპასუხეს. როგორც კი ნახავთ ადამიანს, რომელმაც ეს ამაზრზენი დანაშაული ჩაიდინა, თავზე ხელი კი არ უნდა გადაუსვათ და უბრალოდ სამსახურიდან კი არ უნდა გაათავისუფლოთ, როგორც ეს გააკეთეთ ხვედელიძესთან მიმართებაში. ის უნდა ყოფილიყო თავიდანვე დასჯილი უმკაცრესად და ეს იქნებოდა პრევენცია. თუ ვინმე დასასჯელია ეს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად თქვენი მამამთავარი ვინც იყო, ის უნდა დასჯილიყო და ის ფაქტები, რაც შემდეგ მოყვა ინერციით გაგრძელება, ეს არ იქნებოდა. ფიქრობ, რომ ქართველი საზოგადოება მიგიჩენთ ერთ დროს და იმ სასჯელს მოგაკუთვნებთ, რომელიც აღკვეთავს თქვენს პოლიტიკურ ცხოვრება საერთოდ საქართველოში. ის მემკვიდრეობა, რომელიც დაგჩა თქვენ პატივცემულო კოლეგებო, არც თუ ისე სასიამოვნო, არც თუ ისე ადვილად დასაძლევის ირთულე იყო, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ჩვენ ერთი რაღაცა მარაზმატიკული მდგომარეობიდან ახლა კიდე მეორეში გადავდივართ. გამოამზეორეს ყველაფერი, ნუ ამაზე რთული, ამაზე ბინძური პერიოდი მე ჯერჯერობით აფხანაში არ მახსოვს. ბოლო დღეებში გავრცელებული პირადი ცხოვრების ამსახველი მასალები იყო სესიაზე პოლიტიკური განცხადებების მთავარი თემა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა ყოფილი სახელმწიფო გუნდი დაადანაშაულა, ნაციონალურმა მოძრაობამ კი პასუხი მართლ გუნდს მოსთხოვა. Როგორ შეიძლება ვერიპოვოთ ადამიანები, რომლებიც კონკრეტულ განყოფილებებში მუშაობდნენ, ქონათ კონკრეტული ტექნიკური აღჭურვა, იღებდნენ კონკრეტულ დავალებებს, როგორ შეიძლება აი ეს ვერ გამოვავლინოთ ამდენი წლის განმავლობაში? ეს არ არის რაღაც პარტიულ პარტიებს შორის პოლიტიკური კინკლაობის საგანი, არის კონკრეტული პრობლემა, რომელიც არის კონკრეტული ოჯახებისთვის ენითა უწერილი ტრაგედია და არის კონკრეტული ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი. Არა უბრალოდ შექმნა ამ პროდუქციის, რაც ადასტურებს პირაცხოვრებას ჩარევას, არამედ მისი გამოყენება შანტაჟის მიზნით არის ახეზე დღეს 2012 წლის შემდგომ. აი ეს არის გამოსაძიებელი და სანამ ამაზე არ იქნება პასუხი გაცემული, მანამდე რა თქმა უნდა ხელისუფლების პასუხისმგებლობაა ეს ყველაფერი. დაიწყო უკვე წინასაარჩევნოთ პოლიტიკური ქვეწარმავლების სეზონი. Схваლერად არ შემილია თქვა იმ ბინძურ კამპანიაზე, რომელიც 2-3 დღის წინ მოხდა. ერთ-ერთი ლიდერი გუშინ დაჟინებით ნერვიულად საზოგადოებას აძალებდა, რომ სწორედ ეს არის ბიძინა ივანიშვილი. და მიჩნდება, მე უკვე ცავსებით გონირული ეჭირო. გიგა ბოკერია, შეხوار ხარ მართლა ამ საქმეში გახვეული შენ ოდესელ შეფთან ერთად? განსხვავებული პოზიციის მიუხედავად დეპუტატები თანხმდებიან, რომ მთავარ შეკითხვას, ვის ინტერესებში იყო ფარული მასალების გავრცელება და ვინ არის დამკვეთი, პასუხი გამოძიება უნდა გასცეს.